ახალ წლამდე რამდენიმე ღამით ადრე ქალაქი სადღესასწაულოდ განათდა. Სპეციალური კომისიის მიერ შემუშავებული წინა საახალწლო ღონისძიებათა პროგრამის მიხედვით ადგილობრივ მოსახლეობაში სადღესასწაულო განწყობის შესაქმნელად 29 და 30 დეკემბერს კულტურისა და შემოქმედების ცენტრი 16 საათიდან ადგილობრივი ძალებით საახალწლო საკონცერტო პროგრამას წარმოადგენს. Რაც შეეხება 31 დეკემბრის ღამეს, ტრადიციულად უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრის წინამდებარე მოედანზე ღია ცისქვეშ კონცერტი გაიმართება პოპულარული ქართველი მომღერლების მონაწილეობით. 31 რიცხვში ღია ცისქვეშ 10 საათიდან 12 საათის ჩათვლით. Რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ტრადიციულად ფეიერვერკები და დამთავრდება ღონისძიება ფეიერვერკების ფონზე. Საახალწლო კონცერტზე მომღერლები ლევან გვაზავა, გოჩა ჭაბუკაიძე, მირანდა მაისურაძე, ნათია ქოროღლიშვილი, რუსუდან სერგია და გიორგი შანიძე ქართული და უცხოური სიმღერები წარსდგებიან მათ წინაშე, ვინც გადაწყვეტს ახალი წლის შესახვედრად ქუჩაში გამოვიდეს და საყოველთაო მხიარულებას შეუერთდეს. კონცერტი ღია ცისქვეშ ფეიერვერკით დასრულდება. Სასწავლო წლის პირველი სემესტრის შედეგები რამდენიმე მიმართულებით შეაჯამეს რესურსცენტრში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებათა ხელმძღვანელმა პირებმა. Მთავარი პრიორიტეტი სასწავლო წლის განმავლობაში აკადემიური მოსწრება და სკოლებში ინფრასტრუქტურის განვითარების პროცესი იყო. Უნდა შევაჯამებთ პირველი სემესტრის შედეგებს რამდენიმე მიმართულებით. Მთავარი, რა თქმა უნდა, ეს არის განათლების მიმართულება და შედეგების სახეზია, გვაქვს წარმატებები, მაგრამ ეს არის ლევანის უფლებას, რომ ჩვენ დამშვიდებული და გულშემატკივრებული ვიჯდეთ, არამედ არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც დახვეწას და გაუმჯობესებას საჭიროებს. ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობას შევაჯამებთ, დავსახავთ მომავალი გეგმებს და ყველაფერი ეს დღევანდელ დღეს შეჯამდება და დღესვე უახლოესი სამოქმედო გეგმა დაესახება. ეს არის ჩვენი შეკრების ძირითადი მიზანი. ჩავიბარებ დირექტორებიდან ანგარიშებს და დავსახავ მომავალ გეგმებს. დაახლოებით რა გეგმები შეიძლება იყოს? ეს არის რა მიმართულებით უნდა გავაძლიეროთ თქვა მუშაობა. ეს იქნება დაწყებითი განათლება, საბუნებისმეტყველო საგნები თუ რომელშიც ჰქონდა შედარებით ნაკლები მიღწევები, აი ამ მიმართულებით დაჭირდება გაძლიერება და დავსახავთ აი რა არის საჭირო იმისათვის, ტრენინგებია საჭირო, ადგილობრივი რესურსებია საკმარის ჩვენი დახმარება დაჭირდება, აი ამ საკითხებზე იქნება უბრალოდ საუბარი. მოსწავლეთა მიღწევებში ამ ეტაპზე თორნიკე კახნიაშვილის თქმით იგულისხმება ის შედეგები, რომელსაც უფროსკლასელებმა საგნობრივ სასწავლო და სამოქალაქო ოლიმპიადებზე მიაღწიეს, რომლის მეორე ტური 9-დან 13-იან დრომდე მეხუთე საჯარო სკოლაში გაიმართება. Რაც შეეხება საშობაო საახალწლო არდადეგებს სკოლებში, ის დაახლოებით ორკვირიანი ხანგრძლივობის იქნება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გადაწყვეტილების თანახმად არდადეგები 30 დეკემბრიდან 16 იანვრამდე გაგრძელდება. 2017 წლის 1 იანვრიდან საქართველოში საქონლის ხორცის ეტიკეტირება სავალდებულო გახდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ხორცის და ხორცპროდუქტების ეტიკეტზე დატანილი იქნება ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მომხმარებელს ზუსტად ეცოდინება პროდუქტის ვარგისიანობის ვადა, შემცველობა და დამზადების ადგილი. დადგენილება განსაზღვრავს ხორცის ეტიკეტირების წესს და ხორცპროდუქტების ეტიკეტირების წესს და ამავე დროს გვაძლევს საშუალებას, რომ კავშირი დავადგინოთ ხორცსა და ცოცხალ ცხოველს შორის, რომლისგანაც მიიღებული არის ეს ხორცი. ამ დადგენილებაში განსაზღვრულია, რომ სავალდებულო ინფორმაცია ეტიკეტზე, რომელიც უნდა იყოს დატანილი ხორცის ნიშანდებისას, არის პირველ რიგში საიდენტიფიკაციო ნიშანი ცხოველის, რომელიც დაიკლა. მოგეხსენებით, რომ ჩვენს ქვეყანაში უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ხორციელდება ცხოველთა იდენტიფიკაცია, რეგისტრაციის პროგრამა. თუ სასაკლაოზე მოხვდა ცხოველი, რომელსაც არ გააჩნია საყურე ნიშანი, თავად სასაკლაო ანიჭებს უნიკალურ ნომერს, რომლითაც უკვე შესაძლებელი იქნება მიკვლევადობა განვახორციელოთ სარეალიზაციო ქსელზე განთავსებული ხორცისა. იმ შემთხვევაში, თუ ხორცის დაჭრა სასაკლაოზე არ ხდება და საქონლის ხორცი დანაწევრებულია, მაშინ ეტიკეტი უნდა განთავსდეს ყველა ნაწილზე, ისე რომ ადვილად არ მოსცილდეს. როგორც ხორცით მოვაჭრეები ამბობენ, ახალ რეგულაციაზე ჯერ სრულად ინფორმაციას არ ფლობენ. Пасхуძებლობა გვიმატებოდა.
მეტი არაფერი და შეცვლით, რა ვიცი, აბა ბეჭედი და ის ყველაფერი ხორცა აქ და რა ვიცი, მეტი დამოწმება არ ვიცი. ეს ეტიკეტი ჯერ არც ავარდ გარკვეული, რომ როგორ უნდა ერთხას კაცს. არა ვარ ინფორმირებული. ველოდებით ინფორმაციას. მომხმარებლები ვარაუდობენ, რომ ახალმა რეგულაციამ შესაძლოა ხორცის გაძვირება გამოიწვიოს. ეტიკირება გამოიწვიოს უარესად ზედმეტ დატვირთვას კიდველისთვისაც და მითუმეტეს გამყიდველისთვისაც. ამ შემთხვევაში ყასაბი ვინც არის მისთვისაც ზედმეტი ხარჯების დახარჯვა იქნება მისთვის. მკითხველისთვის რადგან კარგი იქნება, მაგრამ აი გამყიდველისთვის ვერ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ის არის, რა ქვია, იქ სამედიცინო ცნობის აღება, წაყვანა, საქონლის შემოწმება, ეს გლეხს უხდება ძვირი. შემოწმდება და შემოწმებული იქნება, მაგრამ ფასმა არ უნდა მოიმატოს, ძალიან კარგი. კარგი იქნება შვილო, იქ რა ავადმყოფებებია, ისინია, ისინია და ხოჯობია რომ იცოდე რა არის და როგორ არის. უფრო იმითი იყიდი ადამიანი. რა ქვია, ენდობი და უფრო იმას იზამ რომ ეწერება ზედა. ვისიც გინდა იყოს და რისიც გინდა იყოს. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება როგორც მომხმარებლის უფლებებს, ისე ბიზნეს ოპერატორებსაც დაიცავს. არ მგონია ეს საესახოს ხორცის საბოლოო ფასზე, იმიტომ რომ ერთგვარად ეს არის ეგრევე ვთქვათ ბიზნეს ოპერატორის დაცვის მექანიზმიც, რომ მისი ეგრევე ვთქვათ იმიჯი, მისი ნიშა ბაზარზე იყოს დაცული იმ ხრივ, რომ არ მოხდეს ვთქვათ სხვა ხორცი, რომელიც არაკანონიერი გზით შეიძლება აღმოჩნდეს სამომხმარებლო ბაზარზე და ამით ვთქვათ სხვა ბიზნეს ოპერატორის სახელით ისარგებლოს ვიღაცამ და გამოიწვიოს ეგრევე ვთქვათ გაუგებრობა. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე მხარე რეგლამენტით არსებულ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს, ფინანსური ჯარიმები ამოქმედდება.